კარგი გამარჯობა, კოტე ბატონო. კარგი მარჯას, გიორგი. აი. შენი სათვალეც. ოხ. ოხ. ოხ, შენ кайხარე. ოხ. ეს რა მიქნია? რაკენი. იპოვე შემწლელი. ვეძებ, ბატონო, ვეძებ. აი, ახლა უნდა მოგწამდეს. წავედი აბა, მშვიდობით. აბა შენიც. გამარჯობა, ნუკი. ზუსტად მოხვედი. ეთილი. აბა, პატარა ქალბატონო. ზათხარ შრომისა და თავდადებისთვის. დიდად მოლაპარაკებინე არ ხარ, ხო? კარგი. დავიწყოთ ჩვენი დღე. და ეს კატა მთელი დღე არ გამოჩენილა. გამიგიჯდება ბავშვი. კარგი, ნუკი. მიდი. საკლამურში იყო, ხომ გაჭედი? ეგრეც ვიცოდი. ნაკლები ორცხობილა უნდა ეჭამა მაგ სუნაკს. დიდი მადლობა, ძალიან გამახარე. თქვენ გაიხარეთ. ნახვამდის. კარგი დღე იყო. ოჩახ, ნუკი. ბევრი ვინმე გავახარეთ და ბევრსაც დავეხმარეთ. ძალიან მომეწონა, მალე მინდა გათენდეს რომ ხოლოს გავახაროთ და დავეხმაროთ ბევრ ვინმეს. ოხ, უყურე, ლაპარაკიც სოდმია. ხვალმე აღარ ვიქნები შენ კი? ილოცა, გააქვს მთავარი რამ. ანუ მთავარი რამ დახატული გულია? ეგრე შეიძლება ითქვას. ჩემ ხელა რომ გახდები, გაიგებ. დამდენის? ასე ალბათ 216-ის. გიორგი, არ წახვიდე რა გთხო? ერთი ან კიდევ 115 წელი გთხო? კარგი, კარგი. დავრჩები ასე 60-70 წელი. ეს უკვე სხვა საქმეა.